2024 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის სულ 18 საარჩევნო სუბიექტია რეგისტრირებული წელს ხმის მიცემის უფლებით 3.508.294 ამომრჩეველი სარგებლობს. საქართველო, ნომერი 17. გახარია საქართველოსთვის, ნომერი 25. ჩვენი გაერთიანებული საქართველო, ნომერი 12. საქართველოს ლეიბორისტული პარტია, ნომერი 10. მემარცხენე ალიანსი, ნომერი 26. თავისუფალი საქართველო, ნომერი 20. ტრიბუნა, ნომერი 21. შეცვალე საქართველო, ნომერი 16. ჩვენ, ნომერი 23. ქართველ ერთობა, ნომერი 27. საქართველოს ერთობისა და განვითარების პარტია, ნომერი 3. ქართული ოცნება, ნომერი 41. გირჩი, ნომერი 36. ევროპელი დემოკრატები, ნომერი 6. საქართველოს პატრიოტთა ალიანსი, ნომერი 8. ძლიერი საქართველო, ლელო ხალხისთვის თავისუფლებისთვის, ნომერი 9. ერთიანობა ნაციონალური მოძრაობა, ნომერი 5. კოალიცია ცვლილებებისთვის, გვარამია, მელია, გირჩი, დროა, ნომერი 4.